მე-15 სავარჯიშოზე და აი აქ ნახეთ რა უნდა გავაკეთოთ. შევსაბამეთ ხილაკების კომბინაციები ცეკვის მოძრაობებს. ნახეთ, თუ სამი ერთნაირი ვარსკვლავი არის, ესე იგი ჩვენ უნდა ავირჩიოთ აქ სამი ტაში. ნახეთ, ვარსკვლავი ნიშნავს ტაშს, ხო? აი აქ. ესე იგი სამი ტაში წამოვიღეთ და ჩავსვით აქ. ხოლო ორი ტაში და ერთი ხელები რომ აქვს ზევით და ქვემოთ, ეს არის აი აქ, ორი ტაში და მესამე ნახატი, ხოლო სამივე განსხვავებული, ანუ წრე, ვარსკვლავი და კვადრატი, ანუ არის ეს, ხო? დოინჯი, ტაში და განშლილი ხელები. გაგზავნას მივცე, ოკეი, დავაწყაბუნეთ და გადავედით უკვე შემდეგ სავარჯიშოზე და მე-16, მე-17 და მე-18 სავარჯიშოებს მე მომდევნო ვიდეოებში ჩავწერ. დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს, ისურათ წარმატებებს.